ეხლა მეორე საკითხზე მინდა ვისაუბრო, მეგობრებო, გამარჯობათ, ვისაც არ მოგსალმები ვარ ჩვენს დღეს საინტერესო მესიჯობანა მქონდა ერთ ჩემს მეგობართან, რა და ამ პიროვნებამ ესეთი რაღაც დამიწერა, რომ გახსოვს ერთი პერიოდი ჩახოული ჰქონდაო, ნუ თავის რაღაცებს წერდა და როგორ შენ ქონდა ჩახოულიო, რომ თამარ მეფე ვარო გახსოვსო, რომ იძახდიო. ისე მე მაქვს ჩახოული რაღაცაზე, მქონდაო ჩახოული რაღაცაზეო და ეხლა მე მინდა ასეთ ამ კითხვას, უბრალოდ ამ თემაზე ვისაუბრო. მეგობრებო, მესმის თქვენი, რომ ეს ძნელი გასაგებია, რომ ადამიანი, აი მაგალითად ადამიანს ზოგჯერ შეიძლება ანტიქრისტე ეგონოს თავი, ხო? Ну, ანტიქრისტე ჯერ ესე ჩვენ ისტორიაში არ გვახსოვს, მაგრამ ну, რა ვიცი, რად აღარ შეუძლია წარმოიდგინოს ადამიანმა თავი. ეხლა რაც შეეხება თამარ მეფეს და ჩემს ურთიერთობას, რა, თამარ მეფესთან და თქვენ ალბათ გსმენიათ კლავგებითობის თეორია. კლავგებითობის თეორიის მიხედვით, როდესაც ადამიანი კლავ აიგება, ხო? ანუ ეს არ არის ის, რომ მაგალითად რეინკარნაცია, რეინკარნაცია სხვა რამეა, კლავგებითობა არის სხვა რამე. კლავგებითობა არის ესეთი მდგომარეობა, როდესაც ერთი და იგივე სიტუაცია მეორდება. აი მაგალითად თუ პირობითად ავიღოთ მეხუთე საუკუნეში ქრისტეს შობამდე არსებობდა ვიღაცა ქალი მარგარიტა. Da, ეს მარგარიტა იყო და დამახასიათებელი მისთვის იყო ძალიან ლამაზი ქალბატონი იყო. მოგესალმებით, კლავგებითობის თეორიაზე ვსაუბრობთ. ეს ქალბატონი მარგარიტა, რომელიც არსებობდა მეხუთე საუკუნეში ქრისტეს შობამდე, იყო ასეთი ლამაზი ცხვირი ჰქონდა, ასეთი ლამაზი პირი ჰქონდა, მაღალი ქერათმები და დახასიათება მისი. მისი დახასიათება ასე აკეთებდა ამას, უყვარდა ჭამა, თქვათ, ბევრი ჭამა, მაგრამ არ სუქდებოდა. და ამის კლავგებითობის თეორიის მიხედვით, მეხუთე საუკუნეში, ქრისტეს შობის მერე, დაიბადა კლავ ერთი ადამიანი, რომელსაც ასევე ქვია მარგარიტა, ასევე ზუსტად იგივენაირად აისახება როგორც მარგარიტა, აი ქრისტეს შობამდე მეხუთე საუკუნეში. კლავგებითობის თეორიაზე ვსაუბრობთ. როდესაც მეხუთე საუკუნეში მარგარიტა აკეთებდა ამ თვისებებს, გამოიყურება და ასე, ქონდა ხალი ამა და ამ ადგილზე და მეხუთე საუკუნეში ქრისტესობის შობის შემდეგ, ანუ 10 საუკუნის მერე, კლავ დაიბადა ასეთი პიროვნება, რომელიც თითქმის იდენტურია. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს მარგარიტა არის ის მარგარიტა. ხდებით? ანუ მარგარიტა პირველი, ანუ თუ მიუხედავთ იმისა, რომ მარგარიტა მეორეს, თუმცა მეორე არ ეწოდება მას, იმიტომ რომ ის ახლა პირველად დაბადებულია, ხო? მარგარიტას, რომელიც დაიბადა ქრისტეს შობიდან მეხუთე საუკუნეში, მიუხედავთ იმისა, რომ იდენტურია და ერთ-ერთი ჩიზის მისი ქცევაც, მისი გარეგნობაც, მისი საქციელიც, მისი ხმა, მისი სახელი, მისი ტემბრი, მისი ყველაფერი, დედა, მამა როგორ იყავდა, იგივე ყავს ამასაც იგივე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ არის ის პირველი მარგარიტა, რომელიც არსებობდა მეხუთე საუკუნეში ქრისტეს შობამდე. რატომ იცით? ეს არის კლავგებითობის თეორია. კლავგებითობის თეორია, თეორიის მიხედვით შესაძლებელია იარსებოს ერთი და იგივე სიტუაცია სხვადასხვა დროში. მაგრამ რეინკარნაციის შემთხვევაში რაც ეშლებათ ხოლმე, ხო? აი ძირითადად რეინკარნაცია კლავგებითობაში ეშლებათ. რეინკარნაცია არის ის, რომ თქვათ, ერთი, აი მარგარიტა, რომელიც არსებობდა მეხუთე საუკუნეში ქრისტეს შობამდე, ისევ დაიბადა, ოღონდ ის აღარ დაიბადა იგივე სახით, ანუ სხვანაირი მან მოახდინა განვითარება, ხვდებით? და მან ამოიცნო თავისი თავი. ანუ კლავგებითობასა და რეინკარნაციას შორის არის დიდი რა ქვია მაგას, განსხვავება. კლავგებითობის დროს ადამიანი რა ამოიცნობს თავის თავს იმ ადამიანში, ვთქვათ, მაგრამ აცნობიერებს, რომ ის არ არის ის პიროვნება. ანუ მაგალითად აცნობიერებს, აი ამ თემაზე, ხო? რა, აი ჩემ შემთხვევაში, როდესაც მე დავაკვირდი, რომ თამარ მეფეს აქვს იგივენაირი აბსოლუტურად გარეგნობაც, სიტუაციაც და ასე შემდეგ,
მაგრამ აცნობიერებ რა იმას, რომ შენ ინსპირონება არ ხარ, ხვდები? Თუმცა მასთან იდენტური ხარ. Ანუ აი ეს საკითხი, ანუ ძალიან ბევრს ეგონა ის, რომ აი შენ თავში გავარდინი, თამარ მეფე გონია თავი. Არ მგონია თამარ მეფე თავი და არც თამარ მეფე ყოფილარ, არა ვარ თამარ მეფე, მაგრამ მე ვარ იდენტური თამარ მეფესთან, ხვდებით? კვლავგებითობა არის ჩემი, კვლავგებითობა მასთან, რაც ჩემი დაკვირვების ნიადაგზე არის და არსებობს. Მაგრამ რეინკარნაცია როგორც ასეთი, რომ აი ახლა მე ვარ თამარი და იგივე და თამარი რო დაიბადოს, ხო, თქვათ, თამარი რო დაიბადოს მეორედ. არსებობს მოსაზრება, აი თქვათ, თამარ მეფე დაიბადა მეორედ, რეინკარნირდა, ხო? თქვენი აზრით, აი თქვენი აზრით, რეინკარნაცია რა არის? ანუ რეინკარნაცია არის, როდესაც სული გადის სხვადასხვა ფორმებს. მას, ანუ სულს გამოსადოს, თუ წინა ცხოვრებაში იყო კაცი, ეხლა შეიძლება მოსურდეს, რომ იყოს ქალი. თუ წინა ცხოვრებაში იყო მაგალითად ქალი და ოჯახის დედა, ამ ცხოვრებაში მეორედ მოსვლის შემთხვევაში მას კი აღარ მოსურდება იყოს დედა, არამედ მას მოსურდება იყოს ეხლა უკვე სხვა პოზიციაში, აი მაგალითად ბიზნესმენი ქალი. რეინკარნაცია არის ეს და კვლავგებითობა არის სულ სხვა რამე. ხო, აი მაგალითად კვლავგებითობის კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან. კვლავგებითობის თეორია, ჩემი თეორია არ არის, ეს თეორია არსებობს. ვთქვათ, აი წმინდა ნინოს შემთხვევა, ხო? შემოვიდა წმინდა ნინო, გააქრისტიანა საქართველო. კვლავგებითობის შემთხვევაში, იდენტური შემთხვევა შეიძლება მოხდეს რამდენიმე საუკუნის მერე, ზუსტად იგივენაირად მოხდეს, იგივენაირი გარეგნობის ქალბატონი, იგივენაირი სიტუაციით ჯვარით შემოვიდეს საქართველოში და გააქრისტიანოს საქართველო. ეხლა თქვენ შეიძლება იკითხოთ, ქრისტიანები ვართ და რატო უნდა გავაქრისტიანოთ, ხო? კიდე, როგორ უნდა გავაქრისტიანოთ? ჩვენ არა ვართ ქრისტიანები, მეგობრებო, ჩვენ გონია თავი ქრისტიანი, მაგრამ ქრისტიანობამდე ძალიან ბევრი გვიკლია რა, ჯერ კიდევ. ხო, და ამიტომ ჩვენ რო ქრისტიანები გავხდეთ, ჭეშმარიტად ქრისტიანები, შესაძლებელია ისევ კვლავგებითობის თეორიით წმინდა ნინოს იდენტური პიროვნება იგივენაირი სისტემით, იგივენაირად როგორც აღწერილია ჩვენს ისტორიაში, მოვიდეს და გააქრისტიანოს მართლაც საქართველო. აი ეს არის კვლავგებითობა. ეხლა აი ჩახოული მქონდა თუ არ მქონდა, მე თამარ მეფე ვარო, მე არასდროს არ მითქვია თამარ მეფე ვარ მეთქი რა. და მე უბრალოდ ის მაქვს ნათქვამი, რომ თამარ მეფესთან მე ძალიან მაქვს მსგავსება. აი ნახეთ, ჩვენი ხალები ემთხვევა ერთმანეთს, ჩვენი გარეგნობა ემთხვევა ერთმანეთს, ჩვენი გენეტიკა ემთხვევა ერთმანეთს, ჩვენი რა ქვია მაგას, სახელი ემთხვევა ერთმანეთს და ასე შემდეგ, მეგობრებო. და ეხლა ზოგს, ხო, ნუ ერთ-ერთმა დეიდაშვილმა ეს რაღაც, აუ შე რა ამპარტავნობაში ყოფილხარო, და მე ვერ ხვდები აქ სად არის ამპარტავნება, როდესაც ადამიანი კვლევაშია და გამოიკვლია, რომ აშკარად ესია, ფაქტის სახეზია რა. და თუ ფაქტის სახეზია, აგ რა შუაშია ამპარტავნება, ხო? პირიქით, მე მაგალითად საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი 10 წლის წინ, რომ შესაძლებელია იდენტური ყოფილიყავი თამარ მეფესთან რა. სასიხარულო ხო არა? ჩემთვის მაგალითად სასიხარულოა მეფე, რომელიც ჩვენ ისტორიაში იყო ერთადერთი მეფე, რომელმაც მართლა გააფრთხინა საქართველო, მასთან იდენტურობა არის ძალიან სასიამოვნო, მეგობრებო. მე უნდა გითხრათ, რომ ნებისმიერ თქვენგანს გაუხარდებოდა, რომ იყოს მასთან იდენტური, იმ პიროვნებასთან იდენტური, ვინც ისტორიაში დარჩა სახელით, რომ მან იმ დროს იყო საქართველოში ოქროს ხანა. წარმოიდგინეთ, ხო? და ეხლა მე როგორ რა უფლებით უნდა ავდგედა თქვა, რომ არა, მე არა ვარ ის. ის კი არა, მასთან იდენტური არა ვარ. მასთან იდენტური ვარ. ანუ ჩემი სახელი ეგრია. მე არ დამირქმია. მე შეიძლება დაბადების დროს მე დავირქვია სახელი, მაგრამ ისე არ არის, რომ მე გადავიკეთე ჩემი სახელი, ხვდებით? ეს ხალებიც მე კი არ დავიხატი აქ. ეს ხალებიც ეგრია, როგორც მას აქვს. მისი თვისებები, რაც გავიცანი, შევისწავლე აი ამ სცენარის პერიოდში, ძალიან იდენტურია მასთან, ჩემი თვისებები. ამიტომ სასიხარულოა ეს ამბავი ჩემთვის და საერთოდ არ არის სამარცხვინო, იმიტომ რომ მე არა მაქვს ის თავში ავარდნი, რომ ვამბობდე, აი მე ვარ თამარ მეფე, ჯერ ეგერთიც მეფე არ ვარ.
და მეორე ცერტიც მეფობაში მე ვერ ხედავ აი იმას რომ აუ მაგარი რამეა ანუ მე რაც შევისწავლე რას ნიშნავს მეფობა აი ზუსტად ამ სცენარზე იმის დროს მუშაობის დროს საერთოდ ტანჯვა არის ეს არის დიდი პასუხისგებლობა რაც პირდაპირ გავალდებულებს ადამიანს რომ ერთი პატარა შეცდომის უფლება არ გაქვს და ეხლა წარმოიდგინეთ ამ ხელა წნეხში ყოფნა ვის უნდა რომელ ნორმალურად ყოფ ადამიანს უნდა უნდოდეს და უნდოდეს იმის რა ქვია გაპიარება რომ მე ვა უნდა გავხდე მეფე ან მინდა რომ ვიყო მეფე ვთქვათ ხო ადამიანი უნდა იყოს დაზიანებული, რომ უნდოდეს, ანუ როგორ დაზიანებული იცით? გაითიშა, იმიტომ რომ 4% ხა დარჩენი რა, მაგრამ ადამიანს უნდა კონდეს ძალიან დიდი სულიერი დაზიანება და მას უნდა კონდეს ტრავმა ბავშვობაში ტრავმა მიღებული, რომ მას უნდოდეს ამ ხელა დოზით აღიარება, ხვდები? ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. იმიტომ რომ შენ რომ ეხლა ვთქვათ, აი მაგალითად, ხო, ვიღაცას გონია რომ მე ამას საუბრობ, იმიტომ რომ რაღაცა მეფობა მინდა, ხო, როგორც იმას ეკონა ჩემ დეიდაშვილს. გიყვებით რა, ძალიან გულწრფელი. მე ვამბობ იმას, რომ ვთქვათ, ვარ თამართან კლავგებითი, თამარ მეფესთან კლავგებითი. რას ნიშნავს ახლა ეს თამარ მეფესთან კლავგებითობა? ნიშნავს იმას, რომ შენ აცნობიერებ იმას, რომ შენ ხარ პოტენციურად იმის სულის კვეთების. აი ხო ამბობენ მე ვისი სულის კვეთების ხარ, ხო? აი ხო, ჩვენ ხო ყველა ქრისტიანები უნდა გავხდეთ და ქრისტეს სულის კვეთების, ხო? იგივეა. შენ აცნობიერებ რა, რომ ხარ თამართან ძალიან იდენტური, ხარ მისი სულის კვეთების. ნებისმიერ კაცს და ქალს შეუძლია თქვას, რომ მე ვარ თამარის კლავგებითობა. იმიტომ რომ თუ ამოიცნობს თავის თავს მასში და იმ ადამიანს გაიცნობს ისე კარგად, რომ თავის თავს ამოიცნობს მასში, მას შეუძლია თქვას, მე ვარ მისი კლავგებითობა. აი მაგალითად, ბევრს გონია ახლა, რომ ქრისტეს კლავგებითობა არის. ქრისტეს კლავგებითობა ნიშნავს იმას, რომ შენ გაიცანი ქრისტე ვინ არის და ქრისტე იმდენად შენში არის, იმდენად შენ მისი თვისებები გაქვს, რომ შენ თქვი, რომ მე ვარ მისი კლავგებითი. ანუ მე ვარ ქრისტიანი. ხო, მე ჩემი თავი უკვე შევიცანი როგორც ქრისტეც, ხო? აი ეს არის განსხვავება, მეგობრებო, კლავგებითობასა და აი კლავგებითობას კიდევ ერთ მაგალითს მოვიტან რა. მაგალითად, თუ კი პირველ საუკუნეში არსებობდა მაგდალინელი, ხო? აი არსებობდა მაგდალინელი. მესამე საუკუნეში არსებობდა წმინდა ნინო. ხო? ესე იგი მაგდალინელი ისე ახლოს იყო ქრისტესთან, რომ წმინდა ნინო შესაძლებელია ყოფილიყო მისი კლავგებითი. ანუ კლავგებითი რას ნიშნავს? წმინდა ნინოც იმდენად ახლოს იყო ქრისტესთან, რომ შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ იყო მაგდალინელი. მაგდალინელის კლავგებითობა იყო წმინდა ნინო. და ასე შემდეგ შეიძლება კიდევ რომელიღაც საუკუნეში იყო, არ არის გამორიცხული, რომ თამარ მეფეც წმინდა ნინოს კლავგებითი იყო და მაგდალინელის კლავგებითი იყო. ხვდებით რა შეასაქმე? ანუ გარკვევით თქვი ახლა მე ჩამოგიყალიბეთ, თუ კიდევ რაღაცა სხვა კითხვები გაქვთ, აი თუ კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ მკითხოთ და ვეცდები რომ გაქცეთ პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ ესეთი რაღაც გვახასიათებს ხოლმე რა, ადამიანს მოუსმენთ და პირველი რასაც ვისმენთ ის ჩვენი ინტერპრეტაციით, რაც გავიგეთ, გგონია რომ იმას საუბრობს. არა, ის ადამიანი შეიძლება სულ სხვა რამეს საუბრობდეს. როგორც ჩემ შემთხვევაშია ხოლმე რა, ყველას უკვე გონება დაუბნელდება ხოლმე, მე ამ თემაზე რო ვიწყებ საუბარს და გონია რომ პირდაპირ მომაწერს, აუ ამას თავშია გავარდნილი. იმას კი არ უსმენს მე რას ვამბობ, რა ვთქვი, რა კვლევები ჩავატარე, მაგას უკვე აღარ უსმენს, იმიტომ რომ ძალიან ემაში განკითხვაში ვარდება. ეხა უყურე, მე ეს რო დავაკვირდი რომ ადამიანები იმდენად განკითხვაში ვარდებიან, რომ მე ვეღარ მისმენენ, იქ გავწყვიტე მე მათთან საუბარი და ვთქვი,
ღმერთმა გაგგებინოს. Da, tu, თქვენ არ შეგიძლიათ გაიგოთ ის, რასაც მე ვამბობ, anu, წარმოდგენაში შეიძლება ადამიანს არ წარმოუდგენია, რას ნიშნავს კვლავგებითობა, არ წაუკითხავს მამის შესახებ და არც უნდა რომ წაიკითხოს, თქვათ, ხო? Მაგრამ გაიგო, რომ ვიღაცა გოგო ამბობს, რომ ის არის იმი, აი ისე გავს და ვაუ, თავშია გავარდნილ, თამარ მეფე დაგვებადა, ხო? Აი, ხო შეიძლება რომ ესეთი განკითხვაში ჩავარდნენ ვიღაცეები ჩემს მიმართ და მე ვიყო იმის საბაბი რომ ვიღაცა განკითხვაში ჩავაგდო ამით რომ მე ვთქვი რომ აი ნახეთ რა იდენტურად ვარ მე თამართან ხო მაგრამ საქმე რაშია იცით მეგობრებო აი აქ ვუშვებთ ჩვენ შეცდომებს რომ თუ ვთქვათ აი ავიღოთ რომ მე აი არ ვარ მაგრამ კარგი ვთქვათ ვარ ხიბლში ხო ვთქვათ ვარ ხიბლში თქვენ უკვე მომისმინეთ ის რომ მე ვთქვი თამარ მეფესთან იდენტური ვარ აუ ჩაგეკეტათ მე ვარ ხიბში უკვე თქვენთვის და რას ვამბო რას ვაკეთებთ ახლა ხიბში მდგომარე ადამიანს ვტოვებთ ანუ როგორი რაღაცა იცი აღარ უსმენთ მას ანუ ის უკვე გამოვრიცხეთ ჩვენი სიტუაცია ჩვენი რა ქვია მაგას სამეგობროდან თუ რა ხდება მე მაგალითად ნებისმიერ ადამიანს ვუსმენ მისი რაც არ უნდა მოსაზრება ქონდეს ხო აი რომ თქვას რომ მე ეშმაკი ვარო მე ვუსმენ იმ ადამიანს იმიტომ რომ იქნება რას გულისხმობს ის ადამიანი ამაში ხო იქნება საერთოდ სულ სხვა რამეს გულისხმობს ვიდრე ჩემმა თავმა ანუ ჩემმა გონებამ ინტერპრეტაცია უცბად ცაკ ეშმაკი ჩართო და მე წარმოვიდგინე ის რქებიანი ეშმაკი ხვდები ის იქნება სულ სხვანაირ ეშმაკს გულისხმობს ხვდები ამიტომ ჩვენ აი დანაშაულ სად ჩავდივართ და სად ვუშვებთ იცით რომ როდესაც უკვე ჩვენ გადაგვეკეტება ჩვენს გონებაში რომ იმ ადამიანში მეორე ან ჩვენს მოპირდაპირესთანაც საუბრობთ იმ ადამიანში დავინახავთ რაღაცა ნაკლს ჩვენი აზრით ნაკლს იმას ხას უსმენ და ვсё იმ აღარ არის განხილვის თემა თუმცა სწორედ ქრისტე გვეუბნება რომ ადამიანს შეიძლება გვერდში დგომა სულიერად გვერდში დგომა იქნება შენ თუ თქვათ ის ხიბში არის ხო აი ვიღაცა არის ხიბში იქნება შენ ისე როგორ დაეხმარო შენი მოსმენით რომ თვითონვე მიხვდეს ამ ხიბლის მდგომარეობას ხდები ამიტომ მე რას ვიძახი იცი მე არ მეშინია ესე რომ საუბრობ და არც მაქვს იმის რა ქვია კომპლექსი რომ აი მე შევადა რომ თამარს თავი რა ვარ თამარის იდენტური ვარ და არც მცხვენია რომ შევადა რომ თავი იმიტომ რომ მე ეს ძალიან დიდ ძალას მაძლევს სიამოვნებას კი არ ძალას რომ აი როგორც მან შეძლო ამის ატანა რაც ხდებოდა იმ დროინდელი საქართველოში მეც შევძლებ ამის ატანას, რასაც ვხედავ ამ დროინდელ საქართველოში. ხვდებით? Anu, რა ვიცი, თქვენ რაც კიდათ ის დაარქვით, მე მაგალითად ამ აზრზე ვარ და ამ აზრს არ გადავთქვავ მე, იმიტომ რომ არ გადავთქვავ, იმიტომ რომ მე დავინახე და რაც დავინახე, რატო უნდა გადავთქვა ვიღაცის გამო, რომ ვიღაცა მე რაღაცა ისე არ ჩამთვალოს რა. აი, ნამდვილად არ მე რაც ვიცი და ჩემ თავში ეჭვი არ მეპარება რა და ეხა თუ მე მომელანდა ის რომ ვთქვათ ბეთანის ეკლესიაზე თამარ ზუსტად აი იდენტურად შემნაირათა ხალები მაშინ თქვენ მითხარით რომ მოგელანდა არა აქვს ხალი აბა წადით ნახე თუ არა აქვს მაშინ მე გეტყვი რომ აქვს და მესამეს ვკითხოთ რომ აქვს თუ არა აქვს რამდენი ადამიანს იტყვის რომ აქვს ის დამტკიცდება ხვდებით ანუ იდენტურობა სულაც არ არის გრეხი რა მე მაგალითად რა ვიცი, ქრისტესაც მადარებენ, მაგრამ მე არც ეგ ქრისტესთან იდენტური ვარ მე. ანუ ქრისტე კი არ ვარ, მაგრამ იდენტური ვარ ქრისტესთანაც, დიახ. ანუ საერთოდ არ მეხინჯება და არ მრცხვენია და საერთოდაც არ ვთვლი რომ ეს არის რაღაც განსაცდელში ყოფნა, არამედ მე ვთვლი რომ ჩვენ თუ არ აღვიქვით თავი ქრისტესთან იდენტურად, იმ ადამიანებთან იდენტურად, რომლებიც ქრისტეს შეეწირნენ, ხო? მაშინ ჩვენ რა ქრისტიანები უნდა გვერქვას, ვთქვათ, ხო? რა ქრისტიანები უნდა გვერქვას? ისა რა ქვია, ახალი თაობა ქრისტიანები? იმისი არ იყოს ღვთლები რო იძახიან, რომ ეხლა სხვა დრო არისო, მაშინ სხვა
სხვადრო იყო. Რა ეხლა სხვადროა, შვილო? ღმერთს დრო არ გააჩნია. ღმერთმანაც მოვიდა, გითხრა, ის უნდა შეასრულო ეხლა. ეს დროა თუ ის დროა, მაგას აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს ღმერთისთვის რა, რამდენი დრო გავიდა ქრისტეს მოსვლის შემდეგ. Რაც მოვიდა და რაც ქრისტეს ათქმევინა, ის უნდა მოხდეს ყველა დროში, ყველა დროში. Და არა მარტო მაშინ 2022 წლის წინ თუ 2021 წლის წინ. Ეგრი არ არის რა მეგობრებო. Რა არის დედიკო? რაღაცას მეუბნები. Ხომ თქვი გასაგებად ახლა რაც არის ჩემსა და თამარს შორის. კვლავგებითობის თეორია ხომ კარგად ჩამოვაყალიბებ. თუ კიდე გაგიჩნდა კითხვები. აი, კვლავგებითობა რა არის, იცით მეგობრებო? ყველაფერი წრეზე ტრიალებს საერთოდ, რა და აბსოლუტურად იდენტური სიტუაციები ხდება ხოლმე, არის ეს როგორც ციკლები არსებობს, რა. არსებობს 15000 წლიანი ციკლი, არსებობს 1 წლიანი ciclu, არსებობს აი თუ არის ციკლი არსებობს 27 28 დღიანი ციკლი, ხო? არსებობს ეს ციკლები მარტო 1 დღიანი და 2 დღიანი და 1 წლიანი და 10 წლიანი კი არა. 30000 წლიანი ციკლი არსებობს, 50000 წლიანი ციკლი არსებობს, 100000 წლიანი ციკლი არსებობს და ესენი უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ დაკვირვების ნიადაგზე, აი იმ ნაწერების შემორჩენის ნიადაგზე, რაც ქურუმებმა დაგვიტოვეს და მე რაც გააქრეს ძალიან ბევრმა სასულიერო პირებმა, ვითომ სასულიერო პირებმა და ასე შემდეგ. პუჩკუნა. ხო და თქვენ თუ ამაზე წვდომა არ გაქვთ და ამ თქვენი გონება ამას ვერ წვდება, ეს ჩემი ბრალი არ არის და არც თქვენი ბრალია და რა ვიცი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე უნდა შევიცვალოთ თქვენს გამო ჩემი აზრი, ხდებით? მე მაქვს ჩემი პოზიცია, ჩემი აზრი, ჩემი დაკვირვებები, ჩემი გაგება, ჩემი აზროვნება და მე გიზიარებ ჩემსას. და თქვენ შეგიძლიათ გამიზიაროთ თქვენი დაკვირვებები, თქვენი მოსაზრებები და ასე ხდება განვითარება, მეგობრებო. რაღაც შემთხვევაში თქვენმა აზროვნებამ, თქვენმა პოზიციამ შეიძლება, როდესაც ჩვენი პოზიციები, ჩვენი აზროვნება, ჩვენი მოსაზრებები, ხედები გადაეკვეთებიან ერთმანეთს, შეცვალონ ერთმანეთის აზროვნება, ხდები? შენმა ჩემი და ჩემმა შენი. აი ხო ვინც მიყურებს. ხო და ამიტომ საუბარი ენა იმისთვის მოგცა ღმერთმა, რომ ვისაუბროთ, გონება იმისთვის მოგცა ღმერთმა, რომ დავაკვირდეთ ჩვენი გონებით და გავიგოცი დედამიწა აღვიქოთ ჩვენი აზროვნებით. მერე ის ვნახოთ სხვა როგორ აღიქვავს, შევადაროთ ერთმანეთს ჩემი და მისი და ასე შემდეგ. ეს არის განვითარება და თუ განვითარება არ გვაქვს, მაშინ ჩვენ ის კოდი 369, რასაც ამბობს ტესლას კოდი, რომელიც არის სამყაროს გასაღები, არ გვექნება. იმიტომ რომ საბოლოო სიტყვა ამ 369-ის არის განვითარება. განვითარებასთან მივყავართ, მეგობრო. განვითარ, ხო? და ამიტომ ვინ განზე გავა და ვინ თან წავა და ვინ განვითარდება და ვინ არ განვითარდება, ეგ თქვენზეა დამოკიდებული რა. მხოლოდ და მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული. რამდენი ვისაუბრე, ხო? ეხლა დაგემშვიდობებით მე თქვენ და აგი აი გეტყვით რა. თამარი, აი აქ არის ჩემი თამარი. ნახეთ. აი ეს არის თამარი რა. და ეს არის ბეთანიის ეკლესიაში, რომელი ფრესკაზე უშველებელი 3 მეტრიანი ფრესკა არის, რომელზეც ამოვიჩანი აი ეს ხალები, რომელიც აქვს მას. აი ახლა აქ არ ჩანს, თქვენ იქ უნდა მიხვიდეთ და აუცილებლად დახოთ. ხალი აქვს აი ამ ადგილზე, ზუსტად ამ ადგილზე. და აქ. ხო. მოკლედ მე ვარ თუ არა თამარი, ეს რატო უნდა ადარდებდეს ვინმე სხვას? ძალიან მიკვირს ხოლმე რა, ანუ ზოგჯერ მგონია, რომ ადამიანები, აი ესეთი ადამიანები, რომლებიც აი თუნდა ჩემი დეიდაშვილი, ხო? რომელმაც მითხრა, რომ ისა რა ქვია, რა ამ პარტავნებაში ყოფილიხარ თურმეო რა და ესე იგი რა გამოდის, ნახე? მე გამიმხილა თავისი თავი ამ ადამიანმა, რომ
ესე იგი, როდესაც ადამიანს გონია თავის თავი იდენტური პიროვნებასთან, რომელიც იყო ისტორიაში ძალიან პოზიტიური, ეს უნდა იყოს როგორ გითხრათ, ანუ არა გვაქვს უფლება რომ შევადაროთ ჩვენ მას თავი? Ანუ რა გამოდის ამ პარტავნებაში ყოფნა, რას ნიშნავს, რომ ეხლა მე ავდგე და სკიპტრა დავიჭირო ხელში და უკვე ვამბობდე რომ აბა თამარი ვარ და გამამეფეთ. Ანუ მაგას გულისხმობდა, თუ ვერ მივხვდი, ჯერ კიდევ ვერ მივხვდი, რატომ თქვა რომ ამ პარტავნებაში ყო? ხა, აა, მივხვდი, ხო, გამახსენდა. ხო, გამახსენდა. აა, გამახსენდა და რა თქვა, იცი? აა, თამარ მეფე ხო არ გონია თავიო და მიმივწერო რომ თამარ მეფე, აა, კიდევ ერთი თამარ მეფე დაამშვენებდა მეთქი საქართველოს თქო რა, თუ ესეთი რაღაცა მივწერე რა, რომ აა, ცუდი არ იქნებოდა მეორე თამარ მეფე რომ მოსულიყო თქო და ამაზე თქვა მე რომ რა ამ პარტავნებაში ყოფილხარო, ხო, ეხლა გამახსენდა მეგობრებო, ხო, ამ შემთხვევაში თქვა ეგ რა, რომ უკვე იმან იფიქრა რომ მე ჩემ თავზე უკვე კანდიდატად წარუდგინე საქართველოს ჩემი თავი, რომ აი მეფი აქ ვარ და გამამეფეთ ეხლა რა. ხო და ან თავისთავად თვითონ გაამხილა პრინციპში, რომ ნუ ესე იგი ადამიანს როცა ვიღაცასთან კლავგებითი გონია თავი, ესე იგი მისი პოზიცია უნდა დაიჭიროს ისევე, არა მეგობრებო, ეგრე არ არის. რეინკარნაციის დროსაც, აი რომ ვთქვათ იყოს თამარი რეინკარნირებული, ხო, მას აღარ მოუნდება მეფობა, იმიტომ რომ იმას უკვე ის პოზიცია გავლილი აქვს, ის გამოცდა გავლილი აქვს თამარ მეფეს თავისი არსით, რაც იყო მე-12 საუკუნეში, გაიარა მეფობა და იგივეს სული აღარ მოითხოვს რა, იგივეს მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ მისი სული დეგრადირდა. ანუ მისი სული არის რა, იცი, გაჩერებული ერთად, აღარ ვითარდება, ხვდები? და ისევე გახდება მეფე და ისევე მოკვდება მოწამლით, ხვდები? ანუ რა ხდება, იცით? მისი გამოსასწორებელი ამ ცხოვრებაში რაც არის, თქვათ, რა რისთვისაც უნდა მოვიდეს თამარი რეინკარნაცია, რაც ნიშნავს რეინკარნაცია თავის არში, რასაც მოიცავს, არის ის, რომ სულმა გაიაროს სხვადასხვა გამოცდილებები. ხვდები? და სული რო გადის სხვადასხვა გამოცდილებებს, ამ შემთხვევაში ვითარდება და მიაქვს ის გამოცდილება, ისევ უკან მერე მოდის ისევ რო სხვა გამოცდილება გაიაროს და ასე, ხო, თქვი ახლა დასაწყისში და ეგ ახლაც ვიმეორებ, რომ ეგრეა, რომ რეინკარნაცია მაგას ნიშნავს, რომ მე თუ აი ესეთი ქვა ვიყავი წინაზე, მეორე მოსვლაზე ესეთი ქვა ვიქნები, იდენტური აღარ ვიქნები. შო, ის მოსაზრებაც არსებობს, რომ აი როდესაც სული გადის 74 საფეხურს, ან 74 ჯერ რეინკარნირდა, ის სული აი როცა მოვიდა წინაზე ესეთი სახით, სიტყვაზე ვიძახით რა, შეადარეთ, მეორეთაც მოვა ესეთი სახით. იმიტომ რომ მან დაუმტკიცოს თავის თავს, რომ არსებობს ბოლო ეტაპი, არსებობს აღდგომა. არსებობს ის, რომ მე აღვადგინე ჩემი სხეული, ხვდებით? არსებობს ის, რომ მე დავიმ, ანუ 74 საფეხური არის ის, რომ სული იმახსოვრებს უკვე ყველა დეტალს, რაც კი გააჩნია, აი შრამი რო შრამია, იმასაც იმახსოვრებს და აღიდგენს თავის თავს 100%-ით. 100%-ით იგივენაირად იქნება. აი ახლა თქვათ მე ვარ თამარის რეინკარნაცია, ხო? აქაც შემიძლია მოვიყვანო მაგალითი. მე თუ ვარ თამარის რეინკარნაცია, მაშინ უნდა ეტყობოდეს, ესა ემთხოვოდეს ერთი ერთში მისი სხეული და ჩემი სხეული. აი თუ თამარს თქვათ ქონდა სადღაცა შრამი, აი აქ თუ ქონდა შრამი, ხო, თქვათ რაღაცა შრამი ქონდა, მე რომ თამარის კაბა ვიპოვო ახლა, ხო, მაშინ იმასაც აი აქ უნდა ქონდეს შრამი, ხდებით? ეგ არის უკვე რეინკარნაცია. რეინკარნაცია, როდესაც აი ნახე, სულმა განიცადა ის ეტაპი, როცა მან უკვე შეძლო იმის დამახსოვრება, რომ მეორე მოსვლის დროს აღიდგინოს თავისი სხეული ერთი ერთში. ამას მე ვერ ვიტყვი, რომ თამარის რეინკარნაცია ვარ. ეს რო ვთქვა, მაშინ მე უნდა მქონდეს იმის საბაბი, მქონდეს თამარის გვამი წინ მედოს, თამარის კაბა,
გვამიარე კაბა, რომელიც არის მუმიფიცირებული და იმას უნდა ვადარებდე ჩემ თავს, ან ჩემ სხეულს და ვხედავდე რომ ყველა დეტალი ერთმანეთში ემთხვევა. ამ შემთხვევაში მე ვიტყვი რომ თურმე ჩემი სული არის 74 საფეხურზე, როდესაც სულმა უკვე აღიდგინა თავის თავი, მაგრამ ეს რომ იყოს, მაშინ მე ესე კი არ უნდა ვსაუბრობდე, უკვე უნდა ვიძახდე რომ ესია. Всё, მე ვიცი სულს ეცოდინება უკვე რომ თავის თავი აღიდგინა. Და მე რა გითხრათ, ეხლა მაგალითად მე მართალია თამართან იდენტური ვარ, მაგრამ მე ვერ ვიტყვი იმას რომ რეინკარნაცია ვარ. იმიტომ რომ ხომ გითხარით, ამას მტკიცებულება სჭირდება. მტკიცებულების გარეშე ხო მე არ მაქვს მაგის უფლება რომ თქვა ვარ ინკარნაცია. მე მაქვს ერთ-ერთი რა მტკიცებულებებმაც ჩემამდე მოაღწია, ეს არის ჩემი გარეგნობა, მისი გარეგნობა, ანუ ხატების სახით, ხატებზე როგორც არის აღწერილი, ჩემი ხალები, მისი ხალები, ჩემი სახელი, მისი სახელი. მეტი ინფორმაცია მე არ გამაჩნია. და ამის ნიადაგზე მე არ მაქვს იმის უფლება, რომ თქვა, რომ მე ვარ თამარის რეინკარნაცია. ანუ ვერ მივცემ ჩემ თავს მაგის უფლებას რა და ვერ სხვას ვერ და რომ თქვას ვიღაცა სხვამ რომ შენ ხარ თამარის რეინკარნაცია ვერ დავუჯერებ და არ დავუჯერებ იმიტომ რომ ერთადერთი მტკიცებულება არსებობს მხოლოდ თამარის კაბის პოვნა, ანუ კაბა იცით უკვე არის მუმია, მუმიფიცირებული კაბა, სხეული. თამარის მუმიფიცირებულ სხეულს თუ წარმიდგენენ მე და მეტყვიან, აი, ესა და ეს არის იდენტური, მაშინ მე მაქვს მტკიცებულება და მე აღარ მექნება იმის უფლება, რომ თქვა არ ვარ. იმიტომ რომ უკვე მტკიცებულებით იქნება ეს წარდგენილი, რომ ხარ. ხდები? ამიტომ მე რა ვიცი, ხა მე იმხელა პროცესებში ვარ და იმხელა დაკვირვებებს ვაწარმოებ, რომ სხვას მე მაგალითად რაც არ უნდა მითხრას, რომ შენ არ გაქვს მაგის უფლება, რომ დაივიწყე ეგ, რომ თამარი ხარ და რასაც ვხედავ, იმის დავიწყება არ შეიძლება და რასაც ვერ ვხედავ, იმის თქმაც არ შეიძლება. ხდები? ეხა სამი ადამიანი მისმენთ, აბა კითხვები გამოუშვით თუ არა და დაგემშვიდობებით. არ გაქვთ კითხვები, ესე იგი თუ ვერ წერთ. კაი, კითხვები თუ არ გაქვთ, მეგობრებო, დაგემშვიდობებით მე ამ თემით და მე ჩემ თავს ვუსურებ, რომ რა ვიცი, თამარ მეფემ თავისი დაკრძალვის სიტუაცია ტყუილად არ გასაიდუმლოა, მე ესე მგონია რა. და არ მოხდა ისე, რომ მართლაც დღემდე ვერ იპოვეს თამარ მეფის კაბა, იმიტომ რომ თამარ მეფის კაბა ეტყობა ძალიან დიდ მნიშვნელობას, იცოდა მან თავის დროზე, იმიტომ რომ ის ძალიან დიდ ინფორმაციებს ფლობდა თამარი და არაჩვეულებრივად რაღაცა არ ამქვეყნიური იყო თამარი, ესე მგონია, იმიტომ რომ ისეთ რაღაცებს ნუ პირდაპირ ქრისტესა ჰქონდა საუბარი, ქრისტეს სკივრი ჰქონდა, სადაც ქრისტეს ეს საუბრებოდა ხოლმე პირდაპირ, ნუ ეს გადმოცემებით რაც ვიცით რა. და ეხლა ქრისტეს ვინც ესაუბრება, ის ყველა ინფორმაციას ფლობს, ამიტომ არ ამგონია რომ თამარს ეს ტყუილა გაეკეთებინა, რომ თავისი კაბა გაასაიდუმლოა, რომ არ დაეწვა. აი ნახე, ელექსშიც ესე არის, რომ არ დაწვან მისი კაბა, რომ არ გაანადგურონ, რომ არ შეურაცხონ, ამიტომ ის იბარებს თავის ორმოწაფეს, ორ განდობილს და ეუბნება რომ იქ დამარხეთ, სადაც არავის არ ეცოდინებაო და რატომ უნდა გაეკეთებინა ეს, ხო? ალბათ იმისთვის, რომ რაღაცა დროისთვის იყო ეს საჭირო, რომ მისი კაბა წარდგენილიყო რაღაცა მტკიცებულებით რა. და ამიტომ მე ვფიქრობ რა, ეხლა ყველა ადამიანს, რომელიც ამ საკითხს უყურებს ზერელეთ, მე მინდა გითხრათ, რომ მაგიურ სამყაროში ასეთი რიტუალი არსებობს,
აღდგენ აღდგომის რიტუალი, რომელიც აი ფარავნები იცნობდნენ ამ რიტუალს. რიტუალი იყო შემდეგი: როდესაც სული ისე მოვა ამ დედამიწაზე და მისი სხეული კაბა დახვდება მას ხელშეუხებელი, ანუ შეურყებელი, ნუ ხელშეუხებელი ერთი სიტყვით, მან უნდა გაიაროს ამ სხეულთან გადაკვეთის ერთ-ერთი რიტუალი, რომელიც სანამ ამ რიტუალს გაიბლის, უნდა იყოს მომზადებული მისი სული აი იმ თავისი კაბის გადაკვეთის მომენტისთვის, რომ არ გარდაიცვალოს. იმიტომ რომ ნახეთ, ამ რიტუალებს იცნობენ მაგიურ სამყაროში, როგორ უნდა გაიარო და რანაირად, მაგრამ არსებობს ესეთი არქეოლოგებში ესეთი გამოცდილება, როდესაც არქეოლოგები შევიდნენ პირამიდაში და პირამიდაში ერთ-ერთ არქეოლოგს უცბად ამ არქეოლოგს ჩაერთო ეს ცნობიერება, მოტრიალ და მივიდა ისეთი ადგილები გააღო, სადაც ვერ წარმოიდგენდა ადამიანს, რომ იქ შეიძლება შეხვიდე, შევიდა თავის იმას დაადგა გვამს, უფრო სწორად სარკოფაგს დაადგა და თქვა, რომ აქ მე ვარ დამარხულიო და გარდაიცვალა. იმიტომ რომ გარდაიცვალა, იმ წუთშივე გარდაიცვალა, იმიტომ რომ ის არ იყო ჯერ მზად, ანუ მზად ყოფნა რასმში, არ ქონდა ის წინა რიტუალები გავლილი, რომელიც უნდა იყოს გავლილი შენსა და იმ კაბის გადაკვეთის მომენტში რა. და ამიტომ ვამბობ რა, რომ არ არის გამორიცხული, რომ თამარმა ეს იცოდა, ეს როგორ გითხრათ, თამარმა იცოდა აი ამ რიტუალის შესახებ და ამ კანონზომიერების შესახებ იცოდა და ამიტომაც გადაწყვიტა, რომ მისი სხეული შეენახათ, ანუ მისი კაბას შეენახათ რა. და თუ კი მან იცოდა ეს მაშინ, ესე იგი ისიც ეცოდინებოდა, რომ ის აღდგებოდა, ხვდებით? ანუ მუმი ეს არ არის ზღაპარი და არ არის რაღაცა მითოლოგიები, როდესაც ფარავნებს ჯეროდათ, რომ ისევ მოვიდოდეთ რომ აღსდგებოდნენ ძვლებიდან და ფერფლიდან. ეს მართლა ხდება, ანუ ბუნებაში შესაძლებელია მოხდეს და მომხდა რა არაერთხელ თურმე. ხო, და ამიტომ მეგობრებო, რა ვიცი, მე ეტყობა, მე რო ვიცნობ ამ თემებს, იმიტომ არ მიჩდება კომპლექსი და არც შიში, რომ ვისაუბრო ამ თემებზე რა. რა ვიცი, თქვენ როგორც გინდათ ისე გადაწყვიტეთ. ასე რომ მეგობრებო, ეხლა კიდევ დაგემშვიდობებით და გისურვებთ ბედნიერ დღეს.